დაგადა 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 მე დაგადა დაგადა დაგადა. ხომ არის ეს ვიტნი ჰიუსტონი? ეს ვინ არის? შოუ, რომელიც მომზადდა თქვენთვის. დავიწყოთ. გამოცდა 27 ლამაზ მანთან ერთად. სპეციალურად მოვიტანე ესეთი სანტიმეტრი, იმიტომ რომ ჩვეულებრივი არ მომწვდა. შანსი არ მაქვს თქვენ რიგებში მოვხვდე. ამბები, რომელიც ჯერ არ იცით. პირველად გაიგებთ ჩვენს ეთერში ნინო ლიკვიჩავა გათხოვდა. ჩემი მეუღლე ეხლა ქორწილისთვის ემზადება. ვინ არის დედით ოსის ზესტაფონელი გოგონა? პირდაპირ ხაზი არის ციმბირი. და რატომ დაადგეს მას რუსული გვირგვინი? ეს ის თემაა, რომელიც აუცილებლად ძალიან მალე გახდება სკანდალური თემა. მოულოდნელი სკანდალი სტუდიაში. ვისითაც ასე ამაყობს ქალბატონი, რომელიც მესაუბრება, ძალიან ბევრ ქვეყანაში იძებნება. მე გავცემ ეხლა პასუხს ქალბატონ იას. მე კუთხეში დავდგები. ქალბატონო ია, თქვენ რასაც ნუ თქვენ თავს აკადრებთ ეხლა და რაზეც თქვენ გაქვთ ეხლა საუბარი. მე თქვენ საწინააღმდეგო არაფერი არ მithქვამს, მე ზოგადად ამ კონკურსის შესახებ ვისაუბრებ. გათხოვილი ლამაზმანების ოჯახური ცხოვრება. თბილისო მზის და ვარდების მხარეო. ირინა ონაშვილი უნდა შემოვიდეს ამ დროს. სად არის ჭაღარა მთაწმინდა, მერე რატო არა მყე? შეჯიბრების მოულოდნელი შედეგი. რას ნიშნავს სიტყვა პრეზუმპცია? კონვერტაცია, ნეპოტიზმი, ფრენჩაიზი. და პირველად ჩვენს გადაცემაში ნახავთ უპრეცედენტო ქორწილს თურქეთში, რომელიც კობანაყოფიან მშვილდს და ლამაზმან რძალს გადაუხადა. მოკლედ, საქართველოს მისები ერთ სტუდიაში. ოთხშაბათს 22 საათზე. გადაცემა, რომელიც არ უნდა გამოტოვოთ.